მოგესალმებით, მე გიორგი ნაზღაიძე ვარ, თქვენ საზოგადოებრივი ორგანიზაცია ICE-ის ვიდეო განხილვებს უყურებთ. წინა ეპიზოდში ჩვენ უკვე შევეხეთ ფისკარსის ბრენდს და მის კონკრეტულ მოდელს X7 სალაშქრო ნაჯახს. დღეს მინდა მისი უფროსი ძმა გაგაცნოთ X15, რომელიც გაცილებით უფრო დიდი ზომის არის და შესაბამისად გაცილებით უფრო რთული სამუშაოებისას გამოიყენება. ამ ცულის სიგრძე 60 სანტიმეტრია, ხოლო წონა კი კილო ნახევარი. ვისაც განსაკუთრებული სიზუსტე უყვარს, მათთვის ვიტყვი, რომ 1515 გრამი. ამ გაბარიტების გადამკიდე არასდროს არ დამაქვს ხოლმე ხანგრძლივ და რთულ ლაშქრობებში, როდესაც ორი-სამი კილომეტრი მივდივარ და ტყეში დიდი რაოდენობით სამუშაო მაქვს შესასრულებელი, მხოლოდ და მხოლოდ ასეთ გასვლებზე დამაქვს. ისეთ ქვეყნებში, სადაც ლაშქრობა და ტყეში ზიარული მაღალ დონეზე არის აყვანილი, თვითონ მოლაშქრეები პატრონობენ ბილიკებს, წმენდნენ ჩამოცვენილი ტოტებისგან, დაგორებული ქვებისგან და რაც მთავარია წაქცეული ხეებისგან. სწორედ ასეთი მასიური სამუშაოების შესასრულებლად არის ზედგამოჭრილი ასეთი ცული და გამიხარდება თუ კი ეს ტრადიცია ჩვენთანაც დაინერგება. ეს ნივთი ასევე გამოადგება იმ ხალხს, რომელიც მიუვალ ადგილებში მაღალი გამავლობის მანქანით მოგზაურობს. X15 ფისკარსისათვის დამახასიათებელი ზეგამძლე პლასმასის ტარი და მორეზინებული უკანა ნაწილი აქვს, რომელიც დამატებით მოჭიდებას უზრუნველყოფს. აღნიშნული ცულის მთელი წონა თავმოყრილია წინა ნაწილში. ეს გაცილებით უფრო ძლიერს ხდის ჩვენს თითოეულ დარტყმას და გაცილებით უფრო ღრმად ჩადის ცული ხეში. რაც შეეხება ფასს, აღნიშნული ცული დაახლოებით 35 დოლარის ფარგლებში იყიდება Amazon-ზე. მისი კონკურენტები შვედური ცნობილი ფირმები Husqvarna, Waterlink-ი აწარმოებენ ისეთ ცულებს, რომლებიც ხელოვნების ნიმუშია, თუმცა მათი ფასი 100 დოლარი და უფრო ზემოთაა. რა თქმა უნდა, საქართველოს პირობებში 35 დოლარიც არ არის იაფი, თუმცა ამ ფასად ჩვენ ხარისხიან და ძალიან გამძლე ნივთს ვყიდულობთ. თუ კი მოგეწონათ ეს ვიდეო განხილვა, გამოიწერეთ ჩვენი არხი, გააზიარეთ და დაელოდეთ შემდგომ ეპიზოდებს.